გადახნის წინ უკრაინელმა ექიმებმა მოგმართეს თხოვნით, რომ სამოქალაქო თავდასხმების გამო მათ სასწრაფო დახმარების მანქანები დაეხმაროთ. კამპანიიდან ქართველი ექიმები ჩაუდგნენ სათავეში. მინდა გითხრათ, რომ უკვე შეგროვდა 4 და თუ დღეს ყველანი ვინც აქ ვართ, სუმცირედით, აი სუმცირედით მაინც შემოვერთდებით ამ ფონდს, ხის ბოლომდე ერთი რიანოვოვილის ყიდვას და უკრაინაში გაგზავნას უკვე შევძლებთ. აი ახლა ეკრანზე გამოჩანს უკვე QR კოდი, რომლის მეშვეობითაც რიცხოთ ფული, თუნდაც სიმბოლური, მაგრამ მაინც გადარიცხოთ. ვისაც რისი შესაძლებლობა